საქართველოს სასაზღვრო პოლიციამ კიდევ ერთი ანტიპუტინისტი აქტივისტი სახელმწიფო საზღვრიდან უკან გააბრუნა. ბორის ზოლოტარევსკი საქართველოში ცხოვრებიდან მესამე წელს ქვეყნის ტერიტორიაზე აღარ შემოუშვეს. განმარტება კი ბუნდოვანი და სტანდარტული აღმოჩნდა, თუმცა თავად აქტივისტი საქართველოს სასაზღვრო პოლიციის ქმედებებს მის ანტიპუტინისტურ და პროუკრაინულ საქმიანობას უკავშირებს. ზოლოტარევსკი ღია დაპროტესტებს რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციასაც. პუტინის უკრაინაში სრულმასშტაბიანი სამხედრო აგრესიის შედეგად კი თბილისში არაერთი ანტისაომარი რეაქცია გამართა. ზურა პეტროსიანი ესაუბრა ზოლოტარევსკის, ზურა, რას უკავშირებს აქტივისტი საქართველოს ხელისუფლებისგან მიღებულ უარს? ბორის ზოლოტარევსკი ჩვენთან საუბარში პირდაპირ ამბობს, რომ ის, რომ დღეს ის არ შემოუშვეს ქვეყანაში, არის დაკავშირებული მის პოლიტიკურ საქმიანობასთან და აქ იგულისხმება ანტიპუტინისტური საქმიანობა, ვინაიდან 3 წლის განმავლობაში, რაც ეს აქტივისტი ცხოვრობს საქართველოში, მან არაერთი აქცია გამართა რუსული რეჟიმის წინააღმდეგ და რუსული ოკუპაციის წინააღმდეგ საქართველოს ტერიტორიების, მათ შორის აქციების ნაწილი, როგორც ის გვიყვება, იყო გამართული საოკუპაციო ხასთანაც, სადაც ის ათობით ჯერ არის ჩასული ცხოვრებიდან 3 წლის განმავლობაში და შესაბამისად ის ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლების ქმედებები ახლა არის იმის მსგავსი, რაც ხდებოდა მაშინ, როდესაც ის რუსეთში ცხოვრობდა და იდევნებოდა ნებისმიერი სხვა პოლიტიკური მოსაზრება, რომელიც არ ემთხვეოდა პუტინისა და კრემლის რეჟიმს. ზალტერევსკი აქტიურად იყო ჩართული იმ აქციებშიც, რომლებიც საქართველოში მიმდინარეობდა რუსეთის უკრაინაში შეჭრის შემდეგაც, და ის აქტივისტი იყო ერთ-ერთი, რომელიც აგროვებდა მათ შორის ჰუმანიტარულ ტვირს უკრაინელი დევნილების დასახმარებლად. თავად აქტივისტი ამბობს, რომ სწორედ ეს გახდა იმის მიზეზი, რომ ის დღეს ქვეყნის გარეთ დარჩა. საქმეებით ის 3 კვირის განმავლობაში იმყოფებოდა სომხეთში და როდესაც გუშინ ბრუნდებოდა საქართველოში, ის გააბრუნეს საზღვრიდან და არაუხსეს მიზეზები, რის გამოც მას არ მიეცა უფლება, რომ შემოსულიყო ქვეყნის ტერიტორიაზე. შესაბამისად ის ახლაც ამ წუთებში იმყოფება სომხეთში და ელოდება იმ სამართლებრივ ბერკეტებს, რომელთაც შესაძლებელი იქნება ამ ქმედების გაპროტესტება, და ის ელოდება საქართველოს დაბრუნებას, ვინაიდან ამბობს, რომ ამ ქვეყანაში აქვს საქმე, ყავს ოჯახი და შესაბამისად ეს არის ერთადერთი მისი საცხოვრებელი ქვეყანა, სადაც ის აუცილებლად უნდა დაბრუნდეს. უკვე 3 წელზე მეტია, რაც საქართველოში ვცხოვრობ. აქ რუსეთის უკრაინაში სრულმასშტაბიანი აგრესიის დაწყებამდე ჩამოვედი, რადგან ჩემს ქვეყანაში ნავალნის გუნდთან ერთად პუტინის რეჟიმის წინააღმდეგ აქტიურ პოლიტიკას ვაწარმოებდი და მდევნიდნენ. თავიდან დარჩენის გეგმა არ მქონია, თუმცა იმდენად მომეწონა ამ შესანიშნავ ქვეყანაში ამ ხალხთან ცხოვრება, რომ გეგმები შევიცვალე. ამ პერიოდის განმავლობაში აქტიურად ვაპროტესტებდი ჩემი ქვეყნის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციას. ათობით ჯერ ვარ ნამყოფი საოკუპაციო ხასთან და რითაც შემიძლია საოკუპაციო ზოლში მცხოვრებ ხალხს ვეხმარები, რადგან ვგრძნობ იმაზე პასუხისმგებლობას, რაც ჩემმა ქვეყანამ ჩაიდინა საქართველოში. პუტინის უკრაინაში შეჭრის შემდეგ თბილისში არაერთი აქცია გავმართე. ჩემი ორგანიზაცია ეხმარება აქ მცხოვრებ უკრაინელ დევნილებს. დაახლოებით 18 ტონა ჰუმანიტარული ტვირთის შეგროვება შევძელით. გმირი არა ვარ, მაგრამ ეს ჩემი ვალია საქართველოს წინაშე, იმის გამო, რა უბედურებაც პუტინმა მოუტანა საქართველოს და უკრაინას. ახლა სომხეთ ვიღავი საქმეებზე. როდესაც ბრუნდებოდი, ჩემი პასპორტი აიღეს და დიდხანს არ მიბრუნებდნენ. ჩემი პასპორტის დანახვაზე თვალები დაუმრგვალდათ. შემდეგ მორიგეებში უფროსმა მონიტორს დაბღვერით შეხედა და რაციაში გადალაპარაკების შემდეგ გავიდა. მთხოვა დავლოდებოდი. 2 საათის განმავლობაში სხვადასხვა ფერი პასპორტებით ბევრმა ადამიანმა ჩამიარა. შემდეგ მიხმეს, გადმომცეს სტანდარტული ფურცელი მშრალი ფორმულირებით. უარის მიზეზი, სხვა მიზეზები. არ მინდა ასე მეგონოს, მაგრამ ცხადია, რომ ეს ჩემს ანტიპუტინისტურ საქმიანობას უკავშირდება. არასდროს დამიმალავს არც ჩემი ვინაობა და არც ის, თუ რას ვაკეთებ ქვეყანაში. მიყვარს საქართველო, მათ ჩემი ოჯახი და მეგობრებია, და ახლა ქვეყნის გარეთ დამტოვეს. რუსი აქტივისტი ყვება, რომ მისი მთავარი საქმიანობა საქართველოშიც არის რუსული რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლა, და ის აქედანაც ცდილობს, რომ დაამხოს და უფრო სწორად შეიტანოს წვლილი პუტინის რეჟიმის დამხობაში. ასევე ის მაგალითად ღიად ამბობს, რომ აქვს პროტესტი საქართველოს რუსული ეტიმოლოგიასთან, ამიტომ არ იყენებს ის სიტყვას, და ღიად მხოლოდ და მხოლოდ სიტყვა საქართველოს ხმარობს რუსულად საუბრისასაც, და ესეც მისი თქმით იყო შესამჩნევი მათ შორის მესაზღვრეებისთვისაც. რაც შეეხება ზალტარესკის არ შემოშვება ქვეყანაში, ეს რა თქმა უნდა არ არის ბოლო პერიოდის გამონაკლისი, პირიქით ყველა ის ადამიანი, რომელიც ღია დაპროტესტებს რუსულ რეჟიმს, ბოლოს ტენდენციად იქცა, რომ მათ ქვეყანაში არ უშვებენ არამხოლოდ ეროვნებით რუსებს, არამედ მათ შორის უკრაინელებსაც, და იყო ბოლო შემთხვევა, როდესაც მაგალითად სომეხი პოლიტიკოსი, რომელიც ევროპულ პარტიას წარმოადგენდა, ასევე საქმიანი ვიზიტით სურდა მას ჩამოსვლა საქართველოში, თუმცა ის საზღვრიდან გააბრუნეს და ახსნა განმარტებები არ მისცეს, თუ რატომ არ შემოუშვეს ის ქვეყანაში.